გახდი ციფრული. 2015 წლიდან საქართველოს ახალი თაობის ციფრულ მაუწყებლობაზე გადადის. ახალი თაობის ციფრული მომსახურება გავრცელდება ეთერით. ციფრული მაუწყებლობისთვის საჭიროა DVB-T2-ის სტანდარტის და MPG-4 ფორმატის აპარატურა. ცვლილებები არ შეეხებათ იმ აბონენტებს, რომლებიც მომსახურებას იღებენ თანამგზავრით ან კაბელით. რა არის საჭირო გაციფრულობისათვის? ციფრული არხები ხელმისაწვდომი იქნება ფერადი ტელევიზორით, ისთვისაც საჭიროა სახლის ან სახურავის ანტენა. რა თქმა უნდა, ტელევიზორი და შესაბამისი სტანდარტის სპეციალური მოწყობილობა, დეკოდერი. დადგენილი სტანდარტის ტელევიზორებს რისივერი არ შირდება.